ki saz daj de bu asumuz da etkisini takviri çatır de bu da ikisi de bu eseti zakmaya bir fo me arvici me dres öyle pes öyle mi gitsek me şemizle dres me uçu da xeli suple basıyor da akma kopuyor sonra ki elementaori tkhonu rom çatır des gamuziye ba da mu kide beli gamuziye ba an tüm da siz gamuziye ba romelit aris დაწყებული ის დასრულდეს ხო ანუ რაღაც დასკვნა დაიდოს კონკრეტული ეხა ამ დასკვნას ოჯახი ან საზოგადოება ენდობა თუ არ ენდობა ეს სხვა საკითხია მაგრამ ფაქტია რომ წერტილი ამ საკითხს ხელისუფლებამ თავისი პოზიცია იქნება ეს თუ ესე რომ ვთქვათ ობიექტური დასკვნა უნდა დასვას როდესაც საკითხი არის ზია საქმის დახურვაზე რა თქმა უნდა საქმის დასრულებაზე დახურვა ეს საქმე არ დაიხურება კიდე ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მაგრამ საქმე უნდა დასრულდეს ოფიციალურ გამოძიებას უნდა დაესვას წერტილი ეს ფაქტია და ეს მე მგონი როდესაც ამდენი წელი გადის და მუდმივად არის ამაზე საუბარი ხო მით უმეტეს როდესაც ოჯახი ითხოვს და აქ არ არის უბრალო პიროვნებაზე ლაპარაკი ხო აქ არის ადამიანზე რომელიც წლების განმავლობაში განსაზღვრავდა ქართულ პოლიტიკას რომელიც იყო ქართულ პოლიტიკაში ძალიან სერიოზული მოთამაშე მე მინდა ქალბატონინოს დავეთანხმო იმაში აქ არ არის რომ ზურაბ ჯვანია ეთისხური იყო მაღალი იდეალების მატარებელი მეორე სხვა იყო პრაგმატიკოსი ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს მარტივი რაღაცა რომ პოლიტიკა ეს არ არის ის სფერო ის პროფესია სადაც ყველაფერი სტერილურ ზნეობრივ და რაღაც ის პრინციპებზე ყალიბდება ამის გამო ზურაბ ჯვანია შეიძლება ყავდა მოწინააღმდეგეების მტრებიც ბევრი ბევრს მოწონდა ძალიან ბევრს არ მოწონდა პოლიტიკა საერთოდ რა თქმა უნდა და არც მეკვის მე ვიცი თქვენი პრინციპულობა თქვენი ესე რომ ვთქვა ჩვენ უყურებთ ჩვენ მეც მათ შორის მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში უყურებთ მოვლენებს მორალური კოდექსის ჭრილში მაგრამ სამწუხაროდ პოლიტიკაში ესე არ ხდება ანუ სახელმწიფო ინტერესები ხო ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მეფეებიც გავიხსენოთ რო ეხლა და მათი ბიოგრაფიები პოლიტიკოს კონდეს ერთი მთავარი პრინციპი რომ თავისი ინტერესები საკუთარი სახელმწიფოებრივი ინტერესებზე მაღლა არ დააყენოს. ზურაბ ჯვანია იყო ესეთი პოლიტიკოსი, მე შემიძლია ეს ვთქვა, რომ ის თავის პირად ინტერესს სახელმწიფო ინტერესებზე მაღლა არ დააყენებდა. და თუ ის რამეს ესე რომ ვთქვა, აკეთებდა ისე არა, როგორც დაუშვათ მორალისტებს მოწონთ, ხო? ის თვლიდა, რომ ამას აკეთებდა ან სახელმწიფოს ინტერესებში. ხა ეშლებოდა, არ ეშლებოდა, ამის ანალიზი ეს კიდე ცალკე საკითხია. ფაქტია რომ მას შეეძლო მტერთანაც კი საუბარი, რასაც აბსოლუტურად მოკლებულია დღევანდელი ხელისუფლება და როგორ რაჩიხში შევდივართ ამის შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ მარტივ რაღაცას ვიტყვი, ზურაბ ჯვანია რომ ცოცხალი ყოფილიყო დღეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ამ ჩემ გამონათქვამს დაეთანხმება, ჩვენ არ ვიქნებოდით დღეს იმ პრობლემების წინაშე, იმ ჩიხში, რომელშიც ქვეყანა მისი გადაცვალების შემდეგ შევიდა. მე ვიცი თქვენი შემდეგ ერთ-ერთი შემდეგი კითხვა იქნება ალბათ რომ საერთოდ რას ვფიქრობ პრემიერის ინსტიტუტზე. მე მანამდე ვადმეგია შეკითხვა რომელიც მე კანტონინოსაც დაუსვი უნდა გახდეს თუ არა საზოგადოების ღირსების საგნად ის რომ ვიცოდეთ ზუსტად რა მოხდა. რა მოხდა რეალურად 2005 წელს 3 თებერვალს და ხედავთ თუ არა რომ ეს მოთხოვნა საზოგადოებაში დგას. რა არის იცით ეს მოთხოვნა რა თქმა უნდა დგას. Ну, ეხა მოთხოვნა ესე იგი სხვადასხვა ფაზებში გადის საზოგადოება, ხო? სა არის აქტიურ ფაზაში გადადის რაღაც პერიოდში ესა თუ ის თემა, მერე ნუ გარკვეულ ესე რომ ვთქვა, გარკვეული პასიურობა შეიმჩნევა, ეს ყველაფერი მიბმულია სხვადასხვა ტიპის რისკებზე. მათ შორის ეს არის პოლიტიკური პროცესია, მაგალითად დღეს პოლიტიკური პროცესი პრაქტიკულად შეჩერებულია ქვეყანაში, ხო? დღეს ძირითადად ეს კითხვები ისმევა სამზარეულოში, მაგრამ ეს კითხვები შეიძლება ერთშენიერ დღეს გამოვიდეს და ეს არ ნიშნავს რომ კითხვები არ არის, კითხვები არის, უბრალოდ კონსოლიდირებულად არის მის ეს კითხვები. ეს არ შეიძლება მხოლოდ ზურაბ ჯვანიას, ჩვენ ზურაბ ჯვანიაზე დღეს ვაპარავთ როგორც ცენტრალურ ფიგურაზე ქართულ პოლიტიკაში, ქართულ სინამდვილეში, ადამიანზე რომელიც გავლენას ახდენდა ქვეყნის ისტორიაზე და მე წარმომიდგენია დაახლოებით საქართველოს როგორი იქნებოდა ის ცოცხალი იყოს. მიუხედავად იმისა, ზურაბ ჯვანია დღესაც შეიძლება და ძალიან ბევრს არ ყვარებოდა, მაგრამ ჩვენ არ ვიქნებოდით იმ ჩიხში, რაც ის დღეს ვარ შესული. მაგრამ გარდა ამისა ძალიან ბევრი სხვა კითხვაა, ხო, სანდრო გირგვლიანი, ვაზაგაშვილი და ასე შემდეგ, რამდენიც გინდათ, ხო, რამდენიც გინდათ აი ესეთი ტიპის პასუხგაუცემელი კითხვა არსებობს ქართულ საზოგადოებაში. არის საზოგადოებაში ყო სურვილი იმისა, რომ პასუხი. რა თქმა უნდა, როდესაც ეს კითხვები საზოგადოებაში არ დაესმება, ჩათვალეთ, რომ იმ დღიდან ქართული საზოგადოება აღარ არსებობს უბრალოდ. მე იმედი მაქვს, რომ ეს კითხვები არსებობს.
და ეს კითხვები დაისმევა და დაისმევა ძალიან პრინციპულად. ჩვენ გვინდა რომ ქვეყანა ძლიერი პრემიერ-მინისტრი ყავდეს, ჩვენ ასევე გვინდა რომ ქვეყანას ყავდეს საზოგადოება, რომელიც იქნება პასუხისმგებელი. დიახ. და იქნება ვალდე აიღებს თავისთავზე გარკვეულ ვალდებულებებსაც. რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ საზოგადოება, ანუ პიროვნებები მოდიან საზოგადოების აქტიურობის ტალღაზე. თავისთავად პიროვნების გამოკვეთა, ლიდერის გამოკვეთა არ ხდება, თუ არ არის ესეთი ტიპის დაკვეთა საზოგადოებაში. დღეს მაგალითად ოპოზიციაში ვერ იკვეთება ლიდერი. ამის ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ ზუსტად ის, რომ საზოგადოებაში ესეთი დაკვეთა თითქოს არის ზეპირი, მაგრამ კონსოლიდირებული დაკვეთა არ არსებობს. თორე აუცილებლად ეხა არ ლიდერები ქართულ საზოგადოებაში საკმაოდ ბევრი არიან, უბრალოდ ვერ იკვეთება გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ საზოგადოება ის განცხობაში არის რაღაც ისეთი, რისი ესე ვთქვათ, გააქტიურება ვერ ხდება, ხო? რაც შეეხება პრემიერ-მინისტრს, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ზურაბ ჯვანია შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრი არ ყოლია. სამწუხაროდ, სანამ სისტემური ცვლილებები არ დაიწყება ქვეყანაში, არც ეყოლება სახელი და გვარი კაბინეტის კარზე, სულაც არ ნიშნავს რეალური პოლიტიკური ფიგურის არსებობას. ასე რომ ერთ-ერთი უარყოფითი შედეგი იყო ზურაბ ჯვანიას გარდაცვალების, გახდა ზუსტად ის, რომ დაირღვა ბალანსი. ანუ ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ ავტორიტარული სისტემა, სადაც დემოკრატიის ყველა ძირითადი პრინციპია დარღვეული, ანუ კონსტიტუციონალიზმი, ანუ კანონის უზენაესობის პრინციპი, ხელისუფლების შტოების გამიჯნა. დღეს არ ხდება აღმასრულებელი ხელისუფლების ვერტიკალშია ფაქტიურად მთლიანად მოთავსებული ესე რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ხელისუფლებაც, სასამართლო ხელისუფლებაც იგივე ვერტიკალის ნაწილია, მედიაც დიდწილად სამწუხაროდ როგორც მეოთხე ხელისუფლება არის ამ ვერტიკალის ნაწილი. ეს არის ის რეალობა, რომელშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება და რა ვიცი, მე ძალიან ალბათ გარკვეულწილად ბატონ ზურაბ ჯვანიას ხედავდა ამ საფრთხეს, იმიტომ რომ ის გამუდმებით საუბრობდა იმაზე, რომ საჭიროა ძალაუფლების გადანაწილება. რა თქმა უნდა, საჭიროა დანაწილება, ფუნქციათა გადანაწილება, მაგრამ ეს სამწუხაროდ საუბრად დარჩა და რეალურად არ მოხდა. ზუსტად იმიტომ, რომ ეს ადამიანი დღეს მე ვფიქრობ, რომ ის შინაგანად იყო ნამდვილი დემოკრატი, ანუ დემოკრატიულ ღირებულებებს ატარებდა თავისთავში, მიუხედავად იმისა, პოლიტიკურ ქმედებებში შეიძლება ბევრ ამის ისეც აკეთებდა, რაზეც ჩვენ მორალისტის პოზიციიდან შეიძლება გავამტყუნოთ, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ამას ესე თვლიდა, რომ სახელმწიფოს ინტერესებში ესე უნდა ეკეთებინა. ხო, მე მახსოვს ჩვენებზე, როდესაც ზურაბ ჯვანია გადადიოდა, მიუხედავად იმისა, თუ რა ხდებოდა იმ პერიოდში, დღეს კი არის ლაპარაკი, რომ აი აჭარა დავიბრუნეთ და ნუ ისეთი ადამიანები ლაპარაკობენ, რომლებიც შეიძლება იმ პერიოდში აჭარაში არ ყოფილა. მე ეს კადრები ძალიან კარგად მახსოვს. მან გადაკოცნა ჯემალ გოგიტიძე, გადაკოცნა, გაუღრმა და გაესაუბრა, ხო? ანუ პოლიტიკოსის აი ეს თვისება, რომელიც დღევანდელ რეალურ პოლიტიკაში არცერთ ხელისუფალს არ ახასიათებს, ხო? საერთოდ წესსაც პატივი უნდა სცენ, წესსაც კი ესე რომ ვთქვათ, უნდა გაესაუბრო. სხვანაირად არაფერი არ გამოდის. პატივიცეთ ხო, ჩვენ გადაცემის სტუმარს, თუ გაქვს თქვენ შეკითხვა ქალბატონ ნინოსთან, რა შეკითხვა შემოიტანდეთ ჩვენს გადაცემაში და ფაქტობრივად ჩვენ საერთოდ უკვე ამოიწურეთ? რა ზი თქვენებართით, მე ქალბატონ ნინოს, რა ვიცი, მე თუ რამე კითხვა გამიჩნდება, ისე შემიძლია ეთერს მიღმა დაუსვა, ასე რომ მაშინ მე დაგისმოთ ერთი ხალხთან დაკავშირებით სურდა ქალბატონ ნინოს საუბარი უკაცრავად მანამდე, ეკეთებ მისცეთ საშუალება, რომ ზურაბ ჯვანიას სახელობის ფონდზე გვითხრას რამდენიმე სიტყვა, რა იქნება ამ ფონდის მიზანი და როდის აპირებს.